მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრობო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ოშო ძენ ტარო. ასე თემაზე, როგორ ხედავთ ტარო ახლო მომავალში? Რა გარდამავალი პერიოდი გელოდებათ? ნახოთ, შევეკითხოთ ტაროს. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით, ხუთ პოზიციად. Darchit videos bolomde visat ainteresebs ais sagitkhi tu ra gelodebat akhlo momovalshi da ra gardamavali periodi gelodebat saertot. Abo vnakhot. Ese igi. Pirveli shegitkva. Rogor khedavt tken ekhla, tkeni sulieri da fizikuri mdgomareoba vnakhot. Tkeni sulieri da fizikuri mdgomareoba, rogor chans. Პირველი მეორე როგორ ხედავთ თქვენს ეხლანდელ სიტუაციას? Როგორ აღიქვამთ თქვენ ეხლანდელ სიტუაციას? ხო შეიძლება რომ ართულებდეთ მაგალითად. Შეიძლება თავისუფლად შეიძლება, შეიძლება ანალოგიურ სიტუაციაში სხვა ძალიან უბუქად გრძნობდეს თავს, მაგრამ თქვენ რაღაცნაირად ამძიმებთ. Ესეც შეიძლება. Მესამე როგორ ხედავთ თქვენს მომავალს? Მეოთხე, რა მოყვება ეხლანდელ სიტუაციას? Აი რა სიტუაციაშიც იმყოფებით? Ამ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს თქვენ როგორი თვალით, როგორი რაკურსით უყურებთ ამ ეხლანდელ სიტუაციას, იცით? Ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამის გაგრძელებას, აი ამ სიტუაციის გაგრძელებას. Თუ თქვენ ლაითად ნათელფერებში უყურებთ და მსუბუქად უყურებთ, მაშინ ეს სიტუაცია, ასე ვთქვათ, თუ დაუშვათ მძიმედ გრძნობთ თავს, ეს მიინავლება, ჩაქრება და გადავა წარსულში. Მაგრამ თუ თქვენ ართულებთ ამ სიტუაციას, მაგრამ მიიღებთ გართულებულ შედეგებს. Ხვდებით ხომ? Ტყვილა არ ვამბობ ხოლმე და ეს არ არის ჩემი ნათქვამი, რომ ჩვენ ვართ ჩვენი ცხოვრების სცენარისტები, ჩვენი ცხოვრების რეჟისორები. Ჩვენზეა დამოკიდებული ხვალინდელი ჩვენი დღე. Რამდენადაც როგორც ეხლანდელ სიტუაციაში გრძნობთ თავს, ისე ვიქნებით ხვალ, ისე ვიქნებით ზეკ. Ჩვენზეა, ჩვენს განწყობაზეა დამოკიდებული ყველაფერი. Ესე იგი, მეოთხე, რა მოხვება? Მესამე იყო, როგორ ხედავთ თქვენს... Are ერთი წამით უგაცრავად როგორ ხედავთ თქვენს ეხლანდელ სიტუაციას, ეს არის მეორე. Მესამე, როგორ ხედავთ თქვენს მომავალს, ეს არის მესამე. მეოთხე, რა მოყვება ეხლანდელ სიტუაციას? Ნახოთ. Რა გაგრძელება, ანუ რა გაგრძელება ექნება? Რა მოყვება, რა გაგრძელება ექნება ეხლანდელ სიტუაციას? Და მეხუთე, ნახოთ. Რა გარდამავალი პერიოდი გელოდებათ? Ai ese chance ჩვენი წარმოგვიდგა, ჩვენი სქემა, ასე ვთქვათ, ხუთ პოზიციად ესეა წარმოდგენილი. Პირველი, თქვენ ეხლა. თქვენ შემოკარგო ეხლა ჩანხართ, როგორიცით. წესით უნდა იყოს მომწიფებული პიროვნება. Ბევრი რაღაცა უკვე მოხდა, წარსულში გადავიდა ბევრი რამე. Მაგრამ აი როიტყვენ დაღლილი ხართ, იცით? Აი ნერვული სისტემა, ფიზიკურად, ემოციურად ხართ დაღლილი. Სხვა გზა არა გაქვთ. Წარსულში უნდა გაუშვათ ეს თქვენი დარდები, ეს თქვენი ფიქრები, რამდენადაც ბევრი რამე, ბევრი მოვლენა, ბევრი პროცესი უკვე დასრულდა. Ბევრი პროცესი დასრულდა და უკვე ითხოვს რომ წარსულში დარჩეს. Მაგრამ რაღაცნაირად თქვენ ამჯობინებთ რომ წარსულით იცხოვროთ დღესაც. წარსულის ფიქრებით. რასაც არ გირჩევთ, ნამდვილად არ გირჩევთ, იმიტომ რომ ეს ნიშნავს წარსულით ცხოვრებას. თქვენ ხელს უშლის ასეთნაირად, თქვენ ხელს უშლით მომავლის შემოსვლას თქვენ ცხოვრებაში, ხო გესმით? ვინც წარსულის ფიქრებით ცხოვრობს, ის არის წარსულში ჩარჩენილი. აი ეს დაიმახსოვრეთ. Მეორე, როგორ ხედავთ თქვენს ეხლანდელ სიტუაციას? თქვენ ეხლანდელ სიტუაციას ხედავთ რუხფერებში. ეს არის ფსიქოლოგიური პრობლემა. ადამიანი, რომელიც უბრალოდ ემოციური პიროვნება და ამერეთვე შეიძლება გატეხა აი ამ წარსულის რაღაცა მოვლენებმა. Შეიძლება ეხლანდელმა სიტუაციამაც, შეიძლება ეს იყოს ჯანმრთელობა, შეიძლება ეს იყოს მისი ფსიქოლოგიური პრობლემები.
ადამიანი, რომელიც რუხ ფერებში უყურებს თავის ცხოვრებას. Აი. აქ ჩანს გადადება, ესეთი არკანია, ეს არის მეოთხე. Რომელიც ადამიანი, რომელსაც აქვს მთელი მომავალი წინ და რაღაცნაირად ამჯობინებს, რომ წარსულის ფიქრებით შემოიფარგლოს, არ იფიქროს მომავალზე. Da, titkos ai aset nairat modune bun dgomare obași titkos upro șveba scârznovs, magram ești șveba arăs, ești arăs ubraot momavalze uaris tkma de sfara peri. Da, pictit. Tut când apirept cohrebas, tut când apirept cohrebas, ca gzelebas, arsebobas, azeut cu atho, cohrebas, ai am lama samgaroși, s-a interesat samgaroși, rumelit sausiam, როგორც ნეგატიური, ასევე დადებითი, პოზიტიური მოვლენებით. Თუ თქვენ გსურთ ცხოვრების გაგრძელება, მაშინ უნდა გამოხვიდეთ აი ამ წარსულის ფიქრებიდან და მრუხი ფერებიდან. Მესამე, როგორ ხედავთ თქვენს მომავალს? Როგორ ხედავთ თქვენს მომავალს? Ეს არის გზა. Ადამიანის გზა, რომელიც რაღაცა დაბრკოლებებით იყო სავსე. Კი ბატონო. ნახევარზე მეტი გავლილი გაქვთ თქვენ. Აი ნახეთ, არა, ნახევარზე მეტიც არ არის გავლილი. Აი აქ ხართ, აი სადღაც აი აქ, ნახეთ. რაღაც ბევრი პრობლემა უკვე გადალახეთ თქვენ, ბევრი ბარიერი ხართ აი სადღაც აქ. Კიდევ რაღაც ერთი ბარიერი გელოდებათ და მერე უკვე გრძნობთ შვებას. Harmonias და მიზნის მიღწევას. Აი ესე ხედავთ თქვენ ეს კარტი. Ეს არის მოგზაურობა ცხოვრებაში, რვიანი არკანი. Რვიანი როცა მიწისა და კოსმეური მიწის და კოსმეური ენერგიები ერთად შერწყმა ხდება. Თქვენ იმ პერიოდს გადიხართ, როცა მიწის, დედამიწის და კოსმოსის ენერგიები ერთად შერწყმას განიცდიან. Მიწიერი პრობლემებისგან გამონთავისუფლება, მენტალური განვითარება და აი ამ გზაზე გეხართ თქვენ უკვე მენტალური განვითარების გზას ხართ შემდგარი. Ხო გესმით, მენტალურ გზას. Ეს მიწიერი რაღაცა სურვილები თითქოს უკვე მოტოვებული გაქვთ წარსულშია. Თქვენ ყველაფერი გაცნობიერებული გაქვთ, რომ ამ მიწიერმა სურვილებმა ბევრი არაფერი არ მოგიტანათ. Da, ეხლა უკვე ფიქრობთ, რომ მენტალურად რაღაცნაირად იცით სულიერ გზაზე ხართ შემდგარი. Ცხოვრება ამოვება, ფიქრობთ, რომ იმ სიამოვნება, რომ არაფერი არ მომიტანა, არც ეს არაფერი არ არის. Მატერიალური კეთილდღეობა რა არის? Წარმავალია. Თუმცა აუცილებელი. Ამაზე ყველაფერს ფიქრობთ, რაღაც გადაფასებებს ახტენთ. Გადაფასებების პერიოდი, აი ზუსტად აი ამისი თქმა მიდოდა. გადაფასებების პერიოდს გადიხართ. Ეს არის გარდამავალი პერიოდი ადამიანის ცხოვრებაში, როცა უკვე ბევრ რამეზე დაფიქრდება. ბევრ რამეზე უფიქრდება, გადაფასებებს ახდენს. ვისთვის რა გაუკეთებიათ სუდი, ვისთვის რა უთქვამ სუდი. უკვე მზად არის, რომ ბოდიში მოუხადოს იმ ადამიანებს. აი ეს არის ზუსტად მენტალური განვითარება, როცა ადამიანს ბოდიშის თქმა შეუძლია. Რამდენჯერაც ფიზიკურად რამე გაგიჭირდებათ, იმდენჯერ ბოდიში მოუხადეთ იმ ადამიანებს, ვისთვისაც გული გიტკენინებიათ და თქვენ შვებას იგრძნოთ. Შეიძლება განიკურნოთ კიდევაც იმ დაავადებისგან, რაც ახლა გაქვთ. ბოდიშის თქმა კურნავს სხეულს. ეს ერთ-ერთი ფაქტორია გამოჯანმრთელების. Მეოთხე, რა მოყვება ახლანდელ სიტუაციას, ნახოთ. Ехландел ситуациас ра моყვება, ცოტა არ იყოს, იცით რა ჩანს? Стагнация. Стагнаციური მდგომარეობა ჩანს თქვენი. Сизармацеში გადასული. Ак არ არის აქტივობა, მოშობულობა. Рисვისას მიგიღწევთ, თითქოს კმაყოფილი ხართ ამისი. Და ეს არის დიდი შეცდომა. Თქვენ არ უნდა იყოთ კმაყოფილი, პირიქით უნდა ვითარდებოდეთ, უნდა ვითარდებოდეთ და ვითარდებოდეთ. Მეხუთე, რა გარდამავალი პერიოდი გელოდებათ? Გარდამავალი პერიოდი იქნება ძალიან საინტერესო, თუმცა ემოციური.
emoțiuri, vnahot. Esari tkveni gadasatani, ce mă megobrebo. Esari tkveni gadasatani, da, ai nahet guru kvarkat samparus, ce credet. Tav gadasavali. Tkven tskhovrebashi itsqeba akhali periodi. Da, es ikneba tkven tskhovrebashi aghmavlobis periodi. Miznis miqtsevisken periodi. Da, tvit ostati amovida. Ეს არის კოსმიური ენერგიები, კოსმიური ძალები, ღვთის ძალა, ღვთის მადლი, რომელიც ყველაზე ახლოს არის თქვენთან და ყველაზე ახლოს მოვა, ახლო მომავალში, ყველაზე ახლოს მოვა თქვენთან. რამდენადაც თქვენ ის ძალიან დაგჭირდებათ. ძალიან დაგჭირდებათ. და ეს იქნება ძალიან დროული მხარდაჭერა კოსმოსიდან. Da, vnahot, sami arganit, როგორ ხედავთ თქვენ მომავალში, ოშო ძენ ტარო, უახლოეს მომავალში. Კაც გაცნობიერებთ რა თქვენს აი ამ აზრებს. Გაცნობიერებთ რომ თქვენ აი ამ ჩაციკლულობას, როგორც დავიწყეთ წარსულში, თქვენი აი ფიქრებით რომ წარსულში იმყოფებით და ცხოვრებას როხფერებში უყურებთ, ჩანს აქ თქვენი განთავისუფლება, აი ნახეთ და დიდი წარმატება. დიდი წარმატება, ჩემო მეგობრებო. Მომავალში განთავისუფლება, ძიმე ფიქრებისგან, ძიმე სიტუაციებისგან. Ახლა მომავალში ჩან ხართ როგორც გაძლიერებული. Ну აქ ჩანს ქალბატონი, მაგრამ ეს ეხება ამაკაცებსაც. Განთავისუფლება, ეს არის გაზიარება. Მინდა გითხრათ, რომ თქვენ ძალიან ახლოს გიდგათ თქვენი მეგობრები, თქვენი წრეა, თქვენი ოჯახის წევრები, რომლებიც თავიანთი ლოცვით, თავიანთი მხარდაჭერით გაძლიერებენ. Ai am situația și de esignebat kveni moraluri mkhardajera uzar mazari. Samgharog igzamnit adamianebs, rogorc mkhardamjerebi, rogorc megobrebi, i arbici. Situacieebs, situația și aghmochtebit, iset situația și romelic igzamnebat kveni mkhsneli. Ai ese, samgharos, samgharudan gamugzamnili ai situația, romelic igzamnebat kveni mkhsneli. Ai, gantavisupleba. Განთავისუფლება რაღაცა შებოჭილობისგან, მარწუხებისგან. თქვენი გამოთავისუფლება ჩანს. Სულიერი, ფსიქოლოგიური. Რაც თქვენ ძალიან გჭირდებათ ახლა. Ესე იგი, რაზე ვსაუბრობდით ჩვენ, როგორ ხედავთ ტარო ახლო მომავალში. Თქვენი პრობლემა რა არის დღეს? Თქვენი პრობლემა დღეს არის ფსიქოლოგიური პრობლემა. Თავს ვერ გრძნობთ კომფორტულად ახლანდელ სიტუაციაში, იმიტომ რომ რაღაცას ართულებთ. Ძალიან ართულებთ რაღაცას. Და სწორედ აი ეს არის რომ ართულებთ ჩვენს აზრებს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ხვალინდელ დღეზე. Როგორ დღესაც შევიქმნით ხვალინდელ დღეს, ისეთი იქნება. აფირმაციები ჩართეთ, აფირმაციები. Მე ვარ წარმატებული. Მე ვარ ჯამრთელი. Მე ვარ საყვარელი ადამიანი ჩემი ახლობლებისთვის, ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანი სამყაროსთვის. Სამყარო ზრუნავს ჩემზე. Სამყარო ზრუნავს ჩემს მშვიდობაზე. ჩემს ჯანმრთელობაზე ზრუნავს სამყარო. Აი, ესეთი აფირმაციები წარმოთქვით. Მე ვუყვარვარ სამყაროს, მე ვუყვარვარ ჩემს ფარველ ანგელოზებს, ჩემს ზეციურ ფარველ ანგელოზებს. Მე ვუყვარვარ ისინი ზრუნავენ ჩემს ჯანმრთელობაზე. Ai ესეთი სიტყვები წარმოთქვით, ჩემო მეგობრებო და თქვენ ნახავთ როგორ გაძლიერდებით, დღითი დღე როგორ გაძლიერდებით და როგორი წარმატებული გახდებით. Ვეღარ იცნობთ თქვენს ცხოვრებას, ვეღარ იცნობთ თქვენს თავს, იმდენად შეიცვლებით. Ai ეს განწყობა, ai ეს განწყობა შეიცვლება ai ასეთად. Ai ასეთი განწყობით და ასეთი სიტუაციით შეიცვლება, ხო გესმით? Ასე რომ, რაც თქვენ უნდა გააკეთოთ, იმას ვერავინ ვერ გააკეთებს. Თქვენ რჩევა მოგცათ ტარომ, დანარჩენი უკვე თქვენიცით. Თქვენ რჩევა მოგცათ ტარომ, დანარჩენი თქვენიცით. თქვენს ხელთ არის თქვენი მომავალი. Აი ესეთი მომავალი გელოდებათ. Რა შემთხვევაში? Იმ შემთხვევაში, თუ თქვენ თავს აიყვანთ ხელში და თუ თქვენ ასე ვთქვათ, ხვალინდელ დღეზე იფიქრებთ.
ხვალინდელ პოზიტიურ დღეზე, თქვენს პოზიტიურ მომავალზე, თქვენს მომავალ ბედნიერებაზე, აი ასე, რწმენით და იმედით. აი ესე ჩემო მეგობრებო. Ესეთ იყო ჩვენი დღევანდელი ტაროს გაშლა, თქვენთვის გაიშალა ოშოძინ ტარო და ვისაუბრეთ ასე თემაზე, რა გარდამავალი პერიოდი გელოდებათ, პერიოდი რომელიც თქვენზეა დამოკიდებული. Აი ესე, როგორ გხედავთ ტარო ახლო მომავალში და ასე შემდეგ. Დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ. ვისაუბრეთ თქვენთან, აი როგორც წარმოგიდგინეთ, თითქოს ჩემს წინ იჭექით. Აი ესე. Თუმცა თქვენ გაცილებით უფრო ბევრნი ხართ. Გამოიწერეთ ტაროს არხი, ვისაც არ გამოგიწერიათ და ვისაც გამოწერილი გაქვთ, დიდი მადლობა თქვენ. Რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ რო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენივე ჩართულობით, ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. ჩემი ტელეფონის ნომერია 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. Დამირეკეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ და დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. ვისაუბროთ თქვენს ცხოვრებაზე. შევეკითხოთ ტაროს, რას გირჩევთ? როგორ ნაბიჯებს გირჩევთ? როგორ მსვლელობას გირჩევთ მომავლისკენ? და როგორი მომავლის მოახლოება შეგიძლიათ თქვენ? შევეკითხოთ ტაროს, ვისაუბროთ ტაროს. Ის იგივე საკუთარ ქვეცნობიერთან საუბარია ჩემო მეგობრებო. Და აი ასე ხდება, ასე ვთქვათ, ჩვენი ცხოვრების დაპროგრამება, სცენარის შექმნა. Დიდი მადლობა კიდევ ერთხელ, რომ იყავით ჩემთან ერთად. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და სულ მშვიდობიანი გზით გევლოთ მომავალ შეხვედრამდე.